Questa dubita che con il sentito che la ragazza non ci siamo sacco le cose sulle canoni sigli canoni tra le parole nel sesto ma cosa canoni sono pubblica sentavo di redattore pubblica se cacciolimo che siamo vitica ma lo vorrò questo lica mi da c'è una ragazza ma da spazio ho avuto in carcere buttato da smesso giornalista zero assets quello tre biscamo lo bacio fuori tre sette tipo recentro e fa studia monitores directores ni mesuri e shulis pirat manca automobilis automobilista ziane basa ka resposta erbi ta ansura te spedot vol trebis ta mo lovish italian shidat asa vi fo ta das ma spari ge gelam thuli shulze pushi fa sa ve kan tenises shent fo ta erbi vol shi robsa ta damele chavo saftlen rogor fikro ta ya fo le fina ga ordinare bolo per ci suru ma in tuika vit ta sta arabo vitra mesaris mizan martuli ta das ma da mo pidebel mediaze da zograd mediaze tu sei così lo qua trom e sai spi da per brzola in sto som qua da shava agar yerse bos rai mesaris sahit da mo pidebel ma medi faceva E cosa te ჩვენ სწორედ ვთქვით, რომ ბევრი წელი ჩვენ ხედავდით ამ ტენდენციას, რომ კრიტიკული მედიის მიმართ, ან მედია, რომელიც სწავდა ხელისუფლებისთვის უხერხულ და მიუღებელ კითხვებს, რომელიც ცდილობდა, რომ გაეკონტროლებინა სახელმწიფო უწყებების საქმიანობა, ესეთი მედია გამოცემები წლების განმავლობაში ძალიან აშკარა იყო ტენდენცია, რომ ვიყავით სამიზნე და არასასურველი ორგანიზაციები ხელისუფლებისთვის, როგორც ცენტრის დონეზე, ისე რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში. და ჩვენ ყოველთვის ვამბობდით ხოლმე, რომ ეს არის სავარაუდოდ ხელისუფლების მიერ ორკესტრირებული, აწახალისებული ქმედება, რომ იმ ჯგუფების მიმართ, ვინც თავს გვესხმოდნენ, ეს იყო სოციალურ ქსელში თუ რეალურ ცხოვრებაში, რომ სავარაუდოდ იდგა ხელისუფლება და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს უკვე რუსული კანონის რეინიცირების შემდეგ, როცა უკვე ხელისუფლება აღარც კი ელოდება კანონის მიღებას და მის ამოქმედებას, დაიწყო ღიად კანონის იმპლემენტაცია და შესრულება, ხო? მას რაც სურდა, რომ დამოუკიდებელი მედიები, დამოუკიდებელი თავისუფალი ჟურნალისტები, რომლებიც ღირსეულად, პატიოსნად ასრულებენ თავიანთ პროფესიულ საქმიანობას, რომლებიც ემსახურებიან საზოგადოებრივი მნიშვნელობის საკითხებს, რომლებიც სვამენ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან კითხვებს, ეძებენ ინფორმაციას, რომელიც ჩვენი ღირსეული ცხოვრებისთვის, ჩვენი ყოველდღიურობისთვის არის მნიშვნელოვანი, რაც უნდა იცოდეს საზოგადოება, რაც დემოკრატიისთვის და ადამიანის უფლებებისთვის არის გადამწყვეტი, რომ ეს ყველაფერი იყოს საცული. ეს ხალხი ჩვენ კანონის შემდგომ იყო ალბათ მიზანი, მაგრამ უკვე მოგვნიშნეს აგენტებად, ქვეყნის მტრებად და გამოგვიცხადეს ღია ომი. ჟურნალისტების ფიზიკური უსაფრთხოება უკვე თითქმის დაცული კი არა, რა უწოდო ამას, გუშინ პირველი პირველი შენობასთან მისულები იყვნენ მანქანებით დაუდგენელი გაუგებარი პირები, რომლებიც პირბადეების ის ქვეშ მალავდნენ თავიანთ სახეებს და გათენებამდე არ მისულა არც ერთი ეკიპაჟი პოლიციის, რომ რაღაცნაირად ეცადათ მაინც, რომ ეჩვენებინათ, რომ სიმბოლურად ეჩვენებინათ, რომ ხელისუფლება ზრუნავს ჟურნალისტების ფიზიკურ უსაფრთხოებაზე. ეს არის წარმოუდგენელი, თავი მგონია შინელ სიზმარში. მსგავს რამეს ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ჩემს ქვეყანაში შეიძლება მომხდარიყო წლების წინ, მე როცა ვისმენდი ხოლმე ჩვენი ბელარუსი კოლეგების ისტორიებს, სულ გულისიღმეში ვამბობდი ხოლმე, რომ ღმერთო, ეს აქ არასოდეს არ მოხდება. მე საქართველოში ვცხოვრობ, საქართველოში მსგავსი უგულებელყოფა მედიის და ზოგადად თავისუფალი ჟურნალისტების საქმიანობის, სამოქალაქო აქტივისტების და სამოქალაქო ორგანიზაციების არ და ვერ მოხდება. წარმომართლა ყოველ დღე მგონია, რომ ვიღვიძებ, მგონია, რომ აი რომ ეძინა ის იყო ცხადი და რომ ვიღვიძებ, ეს არის რაღაცა შინელი სიზმარი რა. ნახეთ ჩვენს კოლეგებს, ეს სტუდია მონიტორი გელამ თივლიშვილის საცხოვრებელ სახლთან გააკრეს შეურაცხმყოფელი და საშინელი შინაარსის პლაკატები, ხო? ეს არის მიზანი, რომ რეალურად მოგვნიშნონ იმ რაღაცა სტიგმის ქვეშ, რაც არის მათი ამოცანა, რომ ჩვენ თითქოს ვართ აგენტები, ქვეყნის მტრები, რომ არ უნდა დაგვედგომებოდეს აქ და საერთოდ არ უნდა ვარსებობდეთ, იმიტომ რეალური ამოცანა მათი უკვე გაცხადდა, შიშველია მიზანი. ჩვენ უნდა გავქრეთ მათთვის მედია, თავისუფალი მედია, რომ რასაც ხელისუფლება ვერ აკონტროლებს, არის
პრობლემა მათ უნდათ ამ ქვეყანაში იმგვარი წესების და კანონების შემოტანა, რომელიც დაანგრევს დემოკრატიას, დაანგრევს ადამიანის უფლებების დაცვის ყველაზე მინიმალურ სტანდარტსაც კი, და რა თქმა უნდა ამგვარი წესებით ქვეყანა ვერასოდეს ვერ გახდება ევროკავშირის წევრი. ეს არის საბოტაჟი ჩვენი ევროპული მომავლის და ჩვენი არჩევანის და საბოტაჟი ადამიანის უფლებების დაცვის და დემოკრატიის ქვეყანაში. დროს მაი ასეთ შემთხვევაში, როდესაც ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ, ხდება თავდასხმა თუნდაც ჩვეულებრივ მოქალაქეზე, თუნდაც ადამიანებზე, რომლებსაც პროფესიის კუთხით ემუქრებიან ან უსწორდებიან ფიზიკურად, ერთ-ერთი თავშესაფარი არის სხვა მონაპირეს სამხრეთ და დასავლეთ უწყებები, ხო? გასულ წელს ნახეთ ზურავარდიაშვილის შემთხვევა, როდესაც სულიად უსაფრთხოდ დააპატიმრეს მიმდინარე აქციების დროს ალექსანდრე ქაშელაშვილის ფიზიკურად გაუსწორდნენ, და ამას გარდაც ნახეთ, რომ ხელისუფლების პირველი პირებმა ამ შემთხვევაში პუბლიკა ამოიღეს სამიზნეში და ღიად დაუწყეს, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული გაშალება და კრიტიკა, რომელიც ჩემი სუბიექტური აზრით ძალიან არასწორი და არასამართლიანი და საფუძველს მოკლებულია. აი, რო გითხრათ, თქვენი როგორც ერთი ჟურნალისტის, ერთი მოქალაქის და თქვენი მედიის წარმომადგენლის ბრძოლა ამ რუსული კანონის წინააღმდეგ და ის მოვლენები, რაც თქვა თქვენს ირგვლივ განვითარდა, ხო, როგორ ისე თქვა, რა რეალობას ხედავთ და რა გამოსავალს, არ ვიცი, როგორ გიკითხეთ? დამოუკიდებელი მედია და თავისუფალი ჟურნალისტები უსამართლოდ რომ ვართ ხელისუფლების სამიზნე, ამას მარტო თქვენ რომ ხვდებოდეთ, მე ვიგრძნობდი თავს ცუდად და ვიფიქრებდი, რომ აი მარტო მე და თქვენ ვაცნობიერებთ რა ხდება ქვეყანაში, მაგრამ უმრავლესობა, საზოგადოების უმრავლესობა ძალიან კარგად ხვდება, რასთან გვაქვს საქმე. საზოგადოების უმრავლესობის მხარდაჭერა და ხმა ეკუთვნის დემოკრატიას, ეკუთვნის ადამიანის უფლებების დაცვას და თავისუფალი მედიის და გამოხატვის თავისუფლების დაცვას ამ ქვეყანაში. ამიტომ თავს მიუხედავად იმისა, რომ ყოველ დღე ფიზიკური, ემოციური საფრთხე, ფსიქოლოგიური ცნეხი იზრდება, გძნობ მხნედ, გძნობ, რომ ძალიან ბევრნი ვართ, საზოგადოება არ დაუშვებს, რომ ამ ქვეყანაში ის, რაც 30 წლის განმავლობაში დამოუკიდებლობის ისტორიაში რაღაცნაირად მოვიტანეთ, დავამკვიდრეთ, მოვიპოვეთ თავისუფლება, რაღაცა სტანდარტი შეიქმნა ამ ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვის, დემოკრატიის ტიპის რაღაც პრეცედენტები ჰქონდა, ინსტიტუტები იმ ცუდად თუ ავად მუშაობდნენ, რომ ეს ყველაფერი ერთი ხელის მოსმით განადგურდეს. მათ სულთ რო აი ამდენი 10 დეკადა, რაც შეიქმნა სხვადასხვა ადამიანების ძალისხმევით, ხო, თავისუფალი მედიის ისტორიაში და მოუკიდებელი მედიის ისტორიაში, ერთი ხელის მოსმით განადგურონ. მაგრამ ამ ბრძოლაში მედია არ არის მარტო მედია, კი არა, მთელი საზოგადოება დგას ჩვენი ევროპული მომავლის, ჩვენი ნათელი მომავლის და ღირსეული ცხოვრების სადარაჯოზე, და მე ძალიან გულწრფელად მჯერა და იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება ახლა კი ცდილობს ისე თავების დათვლას და ძალის შემოწმებას, რომ ვისი ძალა აჯობებს, საზოგადოების ხალხის თუ მათი პოლიციური რეჟიმი და რეპრესიები, ხო? ჯერ კიდევ მიდის აი ამ ძალების შემოწმება ხელისუფლების მხრიდან. ისინი კიდევ ერთხელ ეცდებიან, რომ მომავალ კვირაში ეს ყველაფერი დაზომონ, გაზომონ, დათვალონ, შეამოწმონ, და დარწმუნებული ვარ, რომ ხალხის ძალისხმევა, ხალხის ხმა, მედეგობა, ერთიანობა გამოიღებს შედეგს, და ამ ბრძოლაში საქართველო და საქართველოს ევროპული და ღირსეული მომავალი გაიმარჯვებს. მადლობა. და ბოლოს გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ ასე თუ გაუჩერებლად წერთ ამ საკითხებზე და ვცდილობთ, რომ საზოგადოება მაქსიმალურად ინფორმირებული გავხადოთ ამ კანონის მავნებლობაზე და მის ასე თქვათ ნეგატიურ შედეგებზე, რომელიც ფაქტობრივად ძირს გამოუტრეს ქვეყნის ევროპულ და საზოგადო მომავალს. მაინც მინდა თქვენს კითხოთ, აი თქვენი გადმოსახედიდან ასე თქვათ, რა საფრთხეებს შეიცავს არა მხოლოდ მედია ორგანიზაციებისთვის, არამედ თითოეულად ინდივიდუალურად თითო ქვეყნის თითოეულ მოქალაქისთვის ეს კანონი, და აი ძალიან მარტივად და ცალსახად განაცხადა ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენლებმაც, ასევე ამერიკაც, რომ ფაქტობრივად ეს კანონი კლავს საქართველოს ევროპულ მომავალს. კიდევ ერთხელ რომ გამოვხატოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რატომ არის ეს კანონი ცუდი? დაგეგმოთ. ხო, აი ძალიან მარტივად და ცხადად რო ითქვას, აი როგორც რუსეთში, იგივე წესებით, როცა ქვეყნის
პატრიოტებს, ადამიანებს, რომლებიც ყოველდღე მუშაობენ მხოლოდ და მხოლოდ იმ საქმისთვის, რომელიც ჩვენი საზოგადოების საუკეთესო ინტერესებს ემსახურება, ამ ადამიანებს განიზრახავს, რომ მონიშნოს აგენტებად და ჩვენი მეგობარი ქვეყნები, რომლებიც 30 წელია და უღალავად ხარს გვიჭერენ, ერთად ვცდილობთ, რომ ამ ქვეყანაში გაუმჯობესდეს ცხოვრების სტანდარტი და სული იყოს ადამიანის უფლებები, აი ამ ქვეყნებს ნიშნავს მტრებად და არამეგობრულ სახელმწიფოებად, ხო? როგორ შეიძლება შენ მეგობარს, რომელიც შენი თანამოაზრეა, რომელიც ამბობს, რომ გეხმარება და თავადაც ხომ აღიარებენ წლების წინ, როცა მთავრობის გვერდზე შეიქმნა დონორების მხარდაჭერილი პროექტების ბაზა, ამას ერქვა მხარდაჭერა, ანუ უცხოეთიდან მხარდაჭერილი პროექტები და დღეს უკვე ეს გახდა უცხო ძალა და უცხოეთის ინტერესების გატარება, ხო? ვინც ქართული ენა იცის და ვინც საქართველოს ისტორია იცის, ქართული ლიტერატურა იცის და 37-იანი წლები იცის, რეპრესიების წლები, ძალიან კარგად იციან, თუ რა კონოტაცია აქვს უცხოეთის ინტერესების გამტარს, ხო? ამ სიტყვას არის უარყოფითი დატვირთვის სიტყვა, ეს ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ აგენტს, ადამიანს, რომელიც ქვეყნის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. და საქართველოში ის ორგანიზაციები, ის მედია ორგანიზაციები, სამოქალაქო ორგანიზაციები, სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც ამ კანონის სამიზნე მონიშნულები არიან, სამიზნედ ყოველთვის ემსახურებოდნენ ქვეყნის ინტერესებს, ქვეყნის საუკეთესო ინტერესების დაცვას, მის ღირსეულ მომავალს და არამც რომელიმე ქვეყნის უცხოეთის ინტერესების გატარებას. ამიტომ ეს არის ბოროტების მომტანი კანონი, ეს არის კანონი, რომელიც რა ჩვენს მოქალაქეებს აგენტებად ნიშნავს და ჩვენს მეგობრებს მტრად და რა ვიცი, არაერთმა ადგილობრივმა საელჩოებმა, საერთაშორისო ორგანიზაციებმა ცხადა თქვენს, რომ ეხლა უცხო ძალა ჰა მეგობრულად არ ჟღერს, რატომ უნდა უწოდო ქვეყანას, რომელიც შენი მეგობარია, რომელიც ამბობ თითქოს რომ საერთო ღირებულებები გაქვს, რატო უწოდო, მე თქვენ უწოდებ თქვენს მეგობარს უცხოს, ეტყვით რომ შენი ინტერესების გამტარი ვარ, მსგავსი ტიპის საუბარი გექნებათ თანამოაზრესთან, არა ხო? ეს არის ჩვეულებრივად მცდელობა, რომ ქვეყნები, რომლებიც ამდენი წელია გუჭერენ ხარს და რუსეთი, ჩვენ დავაყენოთ ერთ სიბრტყეზე, რომ თითქოს ეს რაღაცა ერთნაირი მტრობაა და რომ რუსეთი არ არის მხოლოდ ჩვენი მტერი, არამედ დასავლეთით სადღაც იქ ომის პარტია თუ რაღაცა გლობალური მითები და კონსპირაცია, ხო? ეს არის ჩვეულებრივად მოქალაქეთა, არ ვიცი, ყველაზე ისეთი რა ემოციებზე თამაში, დეზინფორმაციის მიზანი, რაც არის ხოლმე უპირველესი და საშინელი კანონია, თითოეულ ინდივიდს ეხება, ვინც ამ ორგანიზაციებში მუშაობენ, თქვენ იხილეთ, რომ ეს რაღაცა ძალიან სასაცილო და პრიმიტიული არგუმენტი თითქოს ინდივიდებს არ ეხებათ, აბა ამ ორგანიზაციებში ვინ მუშაობთ, კაცო, მე ინდივიდი არ ვარ, ანუ მე უნდა ვიყო უცხოეთის ინტერესების გამტარი, ხო? თუ კი ამგვარად გადაწყვეტენ, რომ მიიღონ ეს კანონი და რა თქმა უნდა ინდივიდებს ეხებათ, 100.000-ობით ადამიანს ეხება ეს და ეს ადამიანები არ არიან მზადრო, როგორც ეს გასული საუკუნეების 30-იან წლებში იყვნენ, იყო რაღაცა მოინიშნონ უცხოეთის ინტერესების გამტარება და ამ იარლიყის ქვეშ იცხოვრონ და ჩვენ გარკვევით და ცხადად ათეულობით, რა 100-400-მდე ორგანიზაციამ თუ 350-მდე ორგანიზაციამ მოაწერა ხელი პეტიციას, რომ კანონის მიღების ამ ფორმით მიღების შემთხვევაში ჩვენ არ დავრეგისტრირდებით აღნიშნულ რეესტრში, გამოვუცხადებთ ბოიკოტს და დაუმორჩილებლობას, რომ ეს არის არაკონსტიტუციური კანონი, ის ლახავს ჩვენი მოქალაქეების ღირსებას, ეს თქვა კიდევაც ომბუდსმენმა თავის პირველ შეფასებაში, რომ კონსტიტუციასა და ჩვენი კანონმდებლობის გამდოვას შეუსაბამოა ამგვარი ტიპის ლექსიკის თუ ტერმინოლოგიის გამოყენება და ლახავს ჩვენი მოქალაქეების ღირსებას. ამიტომ ღირსების შემლახავ კანონს, ვუცხადებ დაუმორჩილებლობას, არ დავრეგისტრირდებით და გავაგრძელებთ ბრძოლას დამოუკიდებელი მედიის და გამოხატვის თავისუფლების დასაცავად საქართველოში.